Ნამდვილი ბრიფინგი ნაციონალურ მოძრაობაში იყო მიძღვნილი ძალიან ავტორიტეტული სააგენტო Standard & Poor's-ის მიერ გამოქვეყნებულ დასკვნაზე. ძალიან სამწუხაროა, რომ ამის შემდეგ ეკონომიკის მინისტრი გაიბუტა. მე არ ვიცი, ეს გაბუტვა უშვილის თუ არა იმ რამოდენიმე ათას და ათეულათას ჩვენ თანამოქალაქეს, რომელმაც ამ ერთი წლის განმავლობაში დაკარგა სამუშაო ადგილი. თუ ვინმე ფიქრობს, რომ შეგხვდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გავჩერდებით, გავჩუნდებით, არ ვილაპარაკებთ საქართველოს სტატისტიკის დეპარტამენტის მონაცემებს და გავატარებთ იმას, რომ ქვეყანაში მინუს 0.8%-იანი ზრდა არის. ანუ მინუსი და კი არ არის, კლება არის. თუ ჩვენ გავჩერდებით და არ ვილაპარაკებთ, რომ ბიუჯეტში პრობლემებია. თუ ჩვენ არ ვილაპარაკებთ, რომ სოფლიო საინვესტიციო სააგენტოები აქეყნებენ საკმაოდ ცუდ პროგნოზებს და ამის ხარჯზე მოხდება შეხვედრა, ძალიან დიდი შეცდომა დაუშვით.